ბევრმა არ იცის, რომ აჭარაში არის აშენებული ერთ-ერთი ყველაზე დიდი კაშხალი. დიდაჭარის კაშხალი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაგებობა საქართველოში, რომელიც მდებარეობს აჭარაში, შუა ხევში, მდინარე აჭარის წყალზე. კაშხლის სიმაღლეა 52 მეტრი, რაც მას აყენებს ყველაზე მაღალ კაშხლებს შორის საქართველოში. წყლის მარშრუტი გადის მთებში 30 კილომეტრიანი გვირაბით. დიდაჭარის კაშხალში არის ერთ-ერთი წერტილი, სადაც ჩირუხის წყლიდან წამოსული წყალი თავს იყრის. ეს წყალი გადის უზარმაზარ, დაახლოებით 34 კილომეტრიან სიგრძის გვირაბს მთების ქვეშ, რაც შთაბეჭდავი მიღწევაა. კაშხლის კონსტრუქცია ისეა დაპროექტებული, რომ მცირე გაჟონვები ნორმად ითვლება. ეს ბევრს უკვირს, რადგან გარედან შესაძლებელია ნაპრალივით ჩანდეს, თუმცა რეალურად ეს დამაგრებითი კონსტრუქციული შრეებია. ხესის მშენებლობა 417 მილიონი დოლარი დაჯდა. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი საინვესტიციო პროექტი აჭარაში. ჰესი ელექტროენერგიით ამარაგებს 150 000-ზე მეტ ოჯახს. ეს არ არის ტიპიური ტურისტული ობიექტი, მაგრამ მისი მასშტაბურობით და შთაბეჭდავობით ნამდვილად ღირს, რომ შენი ყურადღება შეაჩერო. ამიტომ თუ გოდერძისკენ მომავალ გზაზე გაივლი, აუცილებლად იხილე შენი თვალით.